იგი, გია დავითიანი, გია ბაღაშვილი და კახა გრიგალაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მოგესალმებით. საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ჩვენ დიდი მადლობებით მოწესრიგეთ. როგორ ხართ? როგორ განწყობაზე იმყოფებით, მითხარით აბა? ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან. ხო, არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ მოდის გია დავითიანის დაბადების დღე და ეს აკამდე 9 მაისი იყო ფაშიზმზე გამარჯვების საერთაშორისო დღე და ამას დიდი ხანია ჩვენთვის გიას მეგობრებისთვის ერთი მნიშვნელოვანი რამ კიდევ ჰქონდა ერთი მხარე ეს არის ის რომ ამ დღეს დაიბადა ესეთი არაჩვეულებრივი კაცი როგორიც არის გია დავითიანი და უკვე 60 წელი გავიდა შესაბამისად ანუ ეს იქნება საიუბილეო საღამო რომელიც 9-ში გამართება კი ბატონო, სად გამართება, როგორ გამართება, რა გველოდება და ასე შემდეგ. ვისაუბროთ აბა. მოდი, კახამ გააგდილო და მე მოვიდე. კი ბატონო, მე როგორც ვიცი, კახა არის ორგანიზატორი, ხო? კახა გრიგალაშვილი და ინიციატორი. ინიციატორი და ორგანიზატორი. და ალბათ ეს ყველაფერი ერთად ხავს. ვისაუბროთ ორგანიზატორი და ინიციატორი, კი ბატონო. მოკლედ 9 მაის საღამოს 7 საათზე. დიახ. ივენტოლში, ანუ ფილარმონის საკონცერტო დარბაზის ასე ვთქვათ შესასვლელში, ესე პირველ სართულზე, ასე მოიხსენია. Ну, მცირე დარბაზაც არა, რა. მცირე დარბაზის 500 კაცამდე ველოდებით უკვე აგერ 500 ეხა მცლად მცირე და ცოტა არ არის, მაგრამ ხო, მაგრამ აი მაქსიმალურად შევესადეთ, რომ ეხა ძალიან დიდი. გაყიდულია უკვე? იცი რა არის? ანუ როგორ ხდება? აი, ჩაწყობა უკვე საბევრია დაჯავშნული. საბევრია დაჯავშნული. ზეგი და ისეთი ხალხისგან არის დაჯავშნული, რომ ვიცით, რომ ისინი ეხა ისეთი ორგანიზატორი ყავს ამ საღამოსთან. ისეთი ადამიანის დაბადების დღე, რომ შეუძლებელია არ იყოს უკვე დაჯავშნილი და ის რომ სრული ანშლაგი არ იყოს ხრაში. სრული ანშლაგი იქნება ძალიან მაგარი რეპერტუარი, აგერ მაესტრო გია ბაღაშვილი აწყობს. აი, როგორ ავაწყეთ მაშინ რეპერტუარი? დიახ. Ну, а гия ილაპარაკებს ახლა. იცი რა, ჯერ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ გია ვინაიდან არის მრავალ სხვა პიროვნულ თუ მუსიკალურ ღირსებებთან ერთად ერთი თვისებით შემკული. ეს არის მისი თავმდაბლობა. იმიტომ რომ ძირითადად გიას დიდ საკონცერტო დარბაზში ხედავს მაყურებელი უკვე ამდენი წელია, მაგრამ როდესაც საქმე იქითკენ წავიდა, რომ აღნიშნულ ყოფილიყო და აღგვენიშნა მისი საიუბილეო ასკათარიღი, თვითონ შეიკავა თავი, რომ არა, უფრო მოდი შინაურულ წრეში და ეს იყოს ფილარმონიის სივრცეში, მაგრამ იყოს ივენთოლში. ამიტომ ივენთოლი ამიტომ გადაწყდა, თორემ დარწმუნებული ვარ, რომ მისი ხელოვნების, მისი აი ნამდვილი ტალანტის გულშემატკივრები უთუოდ გაავსებდნენ დიდ საკონცერტო დარბაზსაც და ისიც ვიცი, რომ ძალიან ბევრი დაწყდება გული, მაგრამ აბსოლუტურად მესმის ის ასე თქვა დამოკიდებულება თავის შემოქმედების მიმართ, რომელიც გიას მარტო ახლა არ გამოუმჟღავნებს და ყოველთვის ახასიათებს. რა შეიძლება საღამოს პროგრამაზე ვისაუბროთ, დიახ. პროგრამა რა შეიძლება აქ რაღაც რაღაცებს დავტოვებთ მაინც სიუბრის და თუმცა თავარი მაინც ის არის, რომ გიას შემოქმედება მაქსიმალურად მრავალფეროვნად იქნება წარმოჩენილი, იმიტომ რომ გია მოიხსენებათ არის რამ ორი ანსამბლის ქუჩის მუსიკოსები და ალილო, კი, ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული მიმართულება სხვადასხვა ჟანრი. გარდა ამისა ის მრავალმხრივი მუსიკოსი არის. და შესრულდება სოლო სიმღერების დარწმუნებული, რომ ის იქნება სოლო სიმღერების მართალია და იქნება არა ერთი ძალიან საინტერესო აი ეს შენს გადაცემას, რადგან დუეტი ქვია, ამაზე გავახილე ყურადღება, დუეტები და კიდევ ერთი ის ადამიანები, ვინ სცენაზე იდგებიან, ყველა არის მეგობარი გიასი, ჩვენი დაწყებული, რა თქმა უნდა. ყველასთან ექნება მას აერთობლივი ოპოზიცია. ანუ ფაქტორ გია და მეგობრები. ანუ გია არ იქნება იმ პოზიციაში, რომ მე იუბილარი ვარ, ჩავჯდები ფუმფულა სავარძელში, ფეხი ფეხზე გადავიდებ და მოდი მომილოცეთ. ხო, ეს 20-30 წლის მერე შეიძლება. მაგაზი არინატრო, მაესტრო, მითხრა მაგაზი არინატრო იცოდე. არა, არა, დაიხარჯება მაქსიმალურად და ბოლომდე. მესაც გეტყვი. მესაც გეტყვი. სირთულე პროგრამის ისეთია, გიას გარდა ყველას გვეშენია, იმიტომ რომ სხვა არ მეგულება მე მსოფლიოში პირველი ხმა აი ამ რეპერტუარზე და ამ პროგრამაზე ხელი მოაწეროს. ასეთი დატვირთვის. აღარაფერს ვამბობ აი ამ ტესიტურაზე, რომელიც მხოლოდ მას გამოარჩევს და თუ დრო დაგვრჩება ამაზე შემოვნებით ვისაუბროთ. გია და მაინტერესებს აი ახალი სიმღერები თუ შესრულდება. რაიმე აი სიახლე თუ ანუ გასაგებია იქნება ალილოსთან ერთად ცალკე ის სოლო სიმღერები, რომელიც ჩვენს მსმენელს უყვარს, ერთს უყვარს სრულად, ასევე ქუჩის მუსიკოსებთან ერთად, მაგრამ აი რაღაცა გარკვეული სიახლები თუ
შესრულდება, მაგრამ მაგასაც სპეციალურად ამ საღამოს ისო, იმიტომ რომ ამ რადიოში ის მაინც გავაჟღო. ხო, ერთ სიურპრიზს გაგიმხელთ. სპეციალურად გია დავითიანის საიუბილეო საღამოსთვის, ზუსტად იმიტომ რომ გია წერან თვითონ გია ბაღაშვილი ლაპარაკობდა მის არამარტო მუსიკალურ და ასე თქვა შემოქმედებით ხარაზე, გიას ძალიან ბევრი ისეთი ადამიანური ღირსება აქვს, რომლის გამოც ბევრი ვალდებულად თვლის, რომ დღეს ამ დღეს და ყოველთვის გიას გვერდში დადგეს, იმიტომ რომ გიამ თვითონ გადასარევად ვიცის, გვერდში დგომა, მეგობრობა და ერთ-ერთი კომფორტული კაცია, ვინც მე შემხოდრია ცხოვრებაში და არ ბედნიერი, რომ ამ კაცის მეგობარი ვქვია და ამ საღამოში ვიღებ მონაწილეობას ეს თავისთავად. მაგრამ ერთი მთავარი იზუმინკა, ასე ვთქვათ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ ქალაქურ სიში, ანუ როგორც ერთმა შენმა კოლეგამ, ჟურნალისტმა, ყველანაირი ხმობის გარეშე რეალურად თქვა და რა იქნება ამ საღამოს მთავარი ქიშმიში. მართლა მომიცმენია გეფსი? ხო, იმას ეგონა, რომ ეს სიტყვა არსებობს. ქიშმიში. კაი, მის ხარ, ერთობა ქიშმიში. სახუმარო ჩანარ. ერთი ქიშმიშივით თბილი კასი კი ნამდვილად გვეყოლება, რომელიც სპეციალურად ჩამოდის უცხოეთიდან. ეს არის ჩვენი სახელგანთქმული ტენორი, ოთარ ჯურჯიკია, რომელიც ძალიან წარმატებით მოვაწევს ჩვენს ფარგლებს გარდა. სპეციალურად ამ საღამოს. აბსოლუტურად სპეციალურად. ოთარის ეხა დღეს აქვს, აგერ ჩვენ ვლაპარაკობთ, ცოტახანში აქვს პრემიერა მღერის გია შემასტრავიატაში. ხო, ტრავიატაში მღერის თალთავოსოს და შვიდში აქვს კიდევ ბაზელში სოლო კონცერტი და რვაში სპეციალურად გია დავითიანის პროგრამა. ცხრაში დადგეს სცენაზე. ნახავთ ცხრაში, ხო? გარდა ამისა, ბანემ თქვათ, რომ სცენაზე იხილავენ კიდევ ანსამბლებს ქართული ხმები, შვიდკაცა, მერაბ სეფაშვილს, ნატო გელაშვილს, ქუჩის მუსიკოსები და ალილო თვით, ნატო გახიძეს. და თლად ბოლომდე ყველაფერს მაინც არ ვიტყვით კიდე. არა, ხო, არა, ხო, ქიშმიშ არა, ბოლომდე. გიას თვითონ მთელი ცხოვრება იმპროვიზაციებში აქვს გატარებული, ხო და. და ისიც რა მაინტერესებს, აი სიმღერები, რომელიც ვიცით, ახალი ინტერპრეტაციით იქნება წარმოდგენილი თუ აი როგორ ხდება? ისა და ისა იქნება ახალი მუსიკალურ ხემძღვანელს მიმართ ახალი ინტერპრეტაციითაც გაჟღერებული და მთავარი მაინც ისიც რა არის? აი როდესაც არის ესეთი შემოქმედებით საღამო საიუბილეო გარკვეული ესეთი აი რეტროსპექტივა არის იმ შემოქმედებითი გზის და ასეთ დროს მაყურებელი მსმენელი ყველანი ყოფილვართ ამ მდგომარეობაში, როდესაც არა სცენაზე, ასე ვთქვათ, დგომის თვალით, არამედ პარტერიდან მომზირალი თვალით აფასებ ამას და პირველ რიგში გაინტერესებს ის დროის გადასახედიდან როგორ აღიქმება აი ეს განსაკუთრებით საინტერესო მუსიკალური კომპოზიციები ერთობლიობაში და მე ვფიქრობ ერთ-ერთი გამორჩეულად დასამახსოვრებელი საღამო იქნება. და კი აი საერთო ჯამში რამდენიანი პროგრამა გამოდის? მე ვფიქრობ ეს იქნება დაახლოებით საათი და 50 წუთიანი, ვინაიდან კიდე ერთი მხარეა რომელიც დაამშვენებს აი ამ საღამოს, ეს არის გიას ლექსები. გიას პოეტური ესეთი ნამუშევრები, რომელიც მის მრავალხმიანობას წარმოაჩენს. ეს იგი სრულიად განსხვავებული და ორიგინალური დაბადების დღე. ჩემ ლექსებს წაიკითხავს გოგონა კალანდაძე. აჰა. მოკლედ სიურპრიზებით სავსე საღამო გველოდება. იმიტომ რომ გია დაუკრავს, გია იმღერებს, სხვადასხვა ჟანრში წარმოჩნდება, იმ ტიპის ასე ვთქვათ კომპოზიციები იქნება ანსამბლური მიმართულებით, რომელიც აქამდე არ შემდგა რა და ასეთი სულმცირე 5-6 ვარიანტი არის ამ წუთას, რაც ვისით ცოტახანში კიდე რა მოგაფიქრდება კაცმა არის ის და რას თავარია, როგორც მოგახსენებთ, აი ეს ანსამბლები თუ მონაწილეები რაც ჩამოგითვალეთ, არც ერთი არ იქნება როგორც ხათ პასიური, არც ერთ ის გამოსვლაში გია არ იქნება ეს პასიურ მდგომარეობაში, ყველგან იქნება ჩართული და მე ვფიქრობ ამით მაყურებელი მხოლოდ გია როგორი აი განცდა, როგორ ემზადებით ამ საღამოსთვის? მე როგორი განცდა იცი ჩემო? ხელავთ ალბათ ხო თან? მე ხა ისეთი რაღაცები ხდება რომ მე ცხოვრებაში ამას ვერ წარმოვიდგენ. ანუ ეს არის პირველი ისეთი დაბადების დღე, ხო, რაღაცა სრულიად განსხვავებული, როგორც მივხვდი. კი, ნამდვილად, ამ ხელა გრანდიოზული და ესეთი პომპეზური შეიძლება ითქვას, ცხოვრებაში არ მქონია არაფერი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ჩემი მეგობრები და ის ადამიანები, რომლებიც მართლა ძმობა იციან, მართლა მეგობრობა იციან, გვერდში დგომა იციან, მე მინდა ამათი თავი ხომ ეს არის. ამათი თამადობით, ჩემი გია ბაღაშვილის და კახა გრილაშვილის თამადობით, ყველა იმ ბიჭებს, ყველა იმ ადამიანებს, იმ ორგანიზაციას, რომელიც გვერდში გვიდგას, მე მინდა ჩვენი მიშა შეყრილაძე ვახსენო, იმიტომ რომ ის ხმევა სპეციალურად ღვინო ჩემ
იუბილესთან დაკავშირებით. ანუ ამ საღამოს იქნება წარმოდგენილი სპეციალური ღვინო. ამ საღამოს იქნება პირველად წარმოდგენილი გორული მწვანე. საოცარი ღვინო. გორული მწვანე. გორული მწვანე კომპანია მართლა აღნიშნოთ. ხო და ახლა ღვინის კომპანია სახელი გამახსენებ მე. ვილა ვინერი ესეთი ახალი ღვინის კომპანია რომელიც აი ახლა იქნება და მართლა სპეციალურად გია დავითიანისთვის არაშეულებრივი ღვინოს ჩამოასხავს ეტიკეტით. გორული მწვანე. კი ბატონო. მწვანე თავში კუპაჟით მოკლე და აი ამ კუპაჟით ბოლომდე არ გავხებ. არა, ბოლომდე არაფერია. რა თქმა უნდა, ამ ღვინის კომპანიის გარდა კიდე არაჩვეულებრივად გვერდში დაგვიდგა თბილისის ჩვენ მერია, რომლის გარშეც ნამდვილად ძალიან გაგვიჭირდებოდა რეალურად ამ საღამოს გამართვა და მადლობა მინდა. რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქის მერი და ყველა ის მომუშავე. ნამდვილად. და კახა ხშირად ხარ ხოლმე მსგავსი საღამოების ორგანიზატორი ღონისძიებებს. ძალიან არ ვაწყენ ახლა ხალხს თავს. სამაგრამ ხა გიგიასნაირ მეგობარი როყოს უნდა გააკეთო ისეთი რაღაცაც გაიხარე ჩემო კახა ისე რა არის აკო ერთი რამით გამოირჩევა ეს საღამო ამას არანაირი როგორ გითხრან ესეთი ტიპიური დამოკიდებულება ამ საღამოს მიმართ არც ერთ მონაწილეს არ აქვს ეს არ არის ჩვენთვის არც მხოლოდ საქმე არანაირი კომერცია არა ეს არის ძალიან როგორ გითხრან მაღალ პროფესიული დამოკიდებულება თავად მაყურებლისა და კონცერტის მიმართ მაგრამ სხვა მხრივ ეს არის ჩვენი ძალიან დიდი სურვილი რომ ის არანახული გვერდში დგომა, რომელიც შეუძლია გია დავითიანს და ის რაღაცა საოცარი მართლა ჩაიშინაგანი ღირსება, რომლითაც ის სცენაზეც გამოირჩება და სცენის მიღმაც. აი ეს ჩვენ ნაწილობრივ მაინც გვინდა აი ერთი საღამოს ფარგლებში მისმა მეგობრებმა გამოუხატოთ და ვინაიდან ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ ეს ყველაფერი იმ ფორმით მოხერხდეს, რომ ეს მაყურებლისთვის საინტერესო იყოს, რა თქმა უნდა, ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ. ეს იგი გემრიელი ქალაქური საღამო გველოდება 9-ში, 9-ში. მე ესე მგონია და თან ამ ყველა და ფიქრობ რომ იქნება აბსოლუტურად განსხვავებული, იმიტომ რომ თავად გია, როგორც მომღერალი, როგორც შემსრულებელი არის ყველასგან განსხვავებული. აი ჩვენი მსმენელები დამეთანხმებიან, რომ საკმარისია ერთხელ ერთი ნოტი გაჟღერდეს მის მიერ. მაშინვე მივხვდები, რომ ეს არის გია დავითიანი. აი ეს არის ყველაზე დიდი საჩუქარი და ყველაზე დიდი ღირსება ზოგადად მომღერლის შემოქმედის. მადლობა ღმერთო.